BMG მარიამ ხაჭვანის ფილმი დედა საერთაშორისო კინოფესტივალის Golden Apricot-ის კინოკრიტიკოსთა ჟიურის ჯილდოს მფლობელი გახდა. თინათი ყაზრიშვილის ფილმი ჰორიზონტი პოლონეთში ლოდში ტრანსატლანტიკ ფესტივალზე აჩვენეს. ბასტილიის აღების დღისადმი მიძღვნილ კონცერტზე ხატია ბუნიათაშვილმა საფრანგეთის ეროვნულ ორკესტრთან ერთად დაუკრა. მსოფლიოს ბანკის მონაცემებით მსოფლიოში 130 მილიონ გოგონას სკოლაში სიარულის საშუალება გენდერული ნიშნის გამო არ აქვს, რის გამოც გლობალური ეკონომიკა ყოველწლიურად 30 ტრილიონამდე ამერიკული დოლარით ზარალდება. ანგარიში ნათქვამია, რომ თუ ყველა გოგონა მსოფლიოში 12 წლიან საშუალო განათლებას მიიღებს, სწორედ ამდენი შეემატება მსოფლიო ეკონომიკას. მიუხედავად ამისა, ვითარება ბოლო წლებში საგრძნობლად არის გაუმჯობესებული. დაწყებით განათლებას გოგონების 99.3% იღებს, ხოლო საშუალო სკოლას სრულად ამთავრებს მათი 77.1%. უმაღლეს განათლებაზე კი ხელი გოგონების 34.4%-ს მიუწვდება. ამასთან გოგონები, რომლებმაც სრულად მიიღეს საშუალო განათლება, 14-19%-ით უფრო მეც გამოიმუშავებენ, ვიდრე გოგონები განათლების გარეშე, ხოლო ისინი, ვისაც უმაღლესი განათლება აქვს, 3-ჯერ უფრო მეც. ყურად საღები ინფორმაციის შემდეგ ვნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და დავიწყოთ ამბის თხრობა. ორშაბათის ნარატივით აქტუალური თემებით ხსნით სამუშაო კვირას. სტუმრების ბლოკში მადონა ჭეიშვილი, ჯანდაცვის მენეჯერი შპს ლილოს სამედიცინო ცენტრის დირექტორი და მანო ქავთარაძე, ბანკისი კემპინგის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. მარიამ ხაჭვანის ფილმი დედა საერთაშორისო კინოფესტივალის Golden Apricot-ის კინოკრიტიკოსთა ჟიურის ჯილდოს მფლობელი გახდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ვახტანგ კუცნევ გაბაშვილის დოკუმენტურმა ფილმმა გამჭვირვალე სამყარომ კი ჟიურის სპეციალური აღნიშვნა დაიმსახურა. 8-15 ივლის კინოფესტივალს ერევანი მასპინძლობს, ქართული ფილმების გარდა Golden Apricot-ი ქართული ფილმების პროექტების პრეზენტაციებიც იმართება აქვე. კინოფესტივალის C2C მარკეტზე საკუთარ პროექტებს წარადგენენ სოფიო ჭინჭარაული, კონსტანტინე კალანდაძე, ბესიკ სოლომონაშვილი, ქეთევან ნოზაძე და რუსუდან პირველი. ჩვენ არ გამოგჩენია ეს ინფორმაცია არც წინა გადაცემებში. თინათი ყაზრიშვილის ფილმი ამასობაში ჰორიზონტი პოლონეთში ლოდში ტრანსატლანტიკ ფესტივალზე აჩვენეს. ფილმი ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა, იგი საქართველოს შვედეთის კოპროდუქცია გახლავთ, ვიცით, მთავარ როლს ია სუხიტაშვილი ასრულებს. ფილმი ძირითადად პალიასტომის ტბაზეა გადაღებული და ესაა ერთი ქალისა და მისი ოჯახის ისტორიაზე აგებული დრამა. ნამუშევრის მსოფლიო პრემიერა ბერლინის კინოფესტივალზე გაიმართა. ბასტილიის აღების დღისადმი მიძღვნილ კონცერტზე ხატია ბუნიათაშვილმა საფრანგეთის ეროვნულ ორკესტრთან ერთად დაუკრა. აღსანიშნავია, რომ საფრანგეთის ეროვნული დღესასწაულისადმი მიძღვნილი კონცერტი ეიფელთან ხატია ბუნიათაშვილის მიერ საფრანგეთის ეროვნული ჰიმნის შესრულებით გაიხსნა. ბასტილიის აღების დღე საფრანგეთის ეროვნული დღესასწაულია, ვიცით, ის 1880 წლის შემდეგ ყოველწლიურად აღინიშნება და საინტერესოა ჩვენი ვარსკვლავის მონაწილეობა სწორედ ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაში. ვებ-დეველოპერი ზვიად სიჭინავა, რომელმაც ჩვენთვის საინტერესო სოციალური ქსელები ერთ სივრცეში მოაქცია, აგრძელებს საამაყო საქმიანობას. ცხადია, ვიხსენებთ, რომ Stack ქართული აპლიკაცია, რომლითაც Facebook-ი, Twitter-ი, Instagram-ი, LinkedIn-ი და სხვა სოციალური პლატფორმებით სარგებლობა ერთდროულად არის შესაძლებელი. სოციალური ქსელების აპლიკაციები ეკრანზე ნიჯრით სვეტებად არის განლაგებული, რაც მათ გამოყენებას აადვილებს. აპლიკაცია უფასოა და მისი გამოყენება უკვე შესაძლებელია ჩვენს უმალ ვეცნობით ჩვენთვის მნიშვნელოვან და საჭირო ინფორმაციას. ცხადია, ახალ წელს ჩვენ უნდა შევხვდეთ პროფესიული და უმაღლესი განათლების დაფინანსების ახალი სისტემით. სტუდენტებისთვის სწავლა უნდა გახდეს უფრო მეტად ხელმისაწვდომი. ამის შესახებ განათლების მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაშმა პარლამენტის რიგგარეშეს ხდომაზე განაცხადა. მისი თქმით, უახლოეს პერიოდში უნდა დასრულდეს პროფესიული განათლების ახალი კანონი და რეგულაციები, რომლებიც მოაგვარებს წლების მანძილზე არსებული ჩიხის პრობლემას, კოლეჯებს მისცემს ეკონომიკური საქმიანობის უფლებას და შექმნის საწარმოზე დაფუძნებული სწავლების მოდელებს. მისი თქმით, სკოლამდელი აღზრდის კომპონენტი უნდა გახდეს განათლების უწყების ნაწილი, რაც 2018 წლისთვის შესაძლებელია. ჭარბვალიანობა
მკურნალობის პრევენციისთვის კი სკოლებში ფინანსური განათლების დანერგვა იგეგმება. ჯაშის განცხადებით მუნიციპალიტეტების დონეზე უნდა შეიქმნას დასაქმების ხელშეწყობის ცენტრები და უნდა გაძლიერდეს საერთაშორისო თანამშრომლობა მშობლიური ენის სწავლების უფლების დასაცავად ოკუპირებულ ტერიტორიებზე. და საქართველოში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგი მიზანდასახული ქალი უნდა გავიცნოთ ნარატივით. დაგველოდეთ რამდენიმე წამში გიბრუნდებით. პოპის დედოფლად აღიარებული ამერიკელი მომღერალი სიმღერების ავტორი, მსახიობი და ბიზნესმენი მადონა ლუიზა ჩიკონე 1958 წლის 16 აგვისტოს დაიბადა მიჩიგანში. 1980-იანებში MTV-ს ეთერით პოპულარობის მოპოვებით მადონა ცნობილი გახდა მეინსტრიმულ პოპულარულ მუსიკაში ტექსტების, თემების, ისევე როგორც მუსიკალური ვიდეოებისა და სასცენო გამოსვლებში სპექტრის გამდიდრებით. როგორც შემსრულებელს საკუთარი ჟღერადობა და იმიჯი არაერთხელ შეუცვლია. გარდა სკანდალური იმიჯისა ცნობილია ნამუშევრებით, რომლებიც მუსიკის კრიტიკოსების მიერ ფართოდ არის აღიარებული. 1977 წელს მადონა ნიუ-იორკში გადავიდა, სადაც თანამედროვე ცეკვების კარიერით დაკავდა. მას შემდეგ, რაც ჯგუფებში Breakfast Club და Amy გამოდიოდა, როგორც დრამერი, გიტარისტი და ვოკალისტი, 1982 წელს Sire Records-თან კონტრაქტი გააფორმა და შემდეგ წელს გამოსცა სადებიუტო ალბომი. მას მოყვა მთელი რიგი წარმატებული ალბომებისა. 1982 წელს მადონამ შეერთებულ შტატებში ხმის ჩამწერი კომპანია Sire Records-თან სინგლების გამოშვებაზე კონტრაქტი გააფორმა. კომპანია მას თითო სიმღერისთვის 5,000 ამერიკული დოლარი გადაუხადა. მადონას კინოროლმა ევიტამ ოქროს გლობუსის საუკეთესო მსახიობი ქალის კატეგორიაში მიაღებინა, თუმცა სხვა ფილმების უმეტესობას წილად უარყოფითი შეფასებები ხვდა. 1992 წელს ბიზნესის სამყაროში წარმატებულმა მადონამ საკუთარი კომპანია Maverick დააარსა, რომელშიც შედის სტუდია Maverick Records-ი. იგი აგრეთვე ცნობილია მოდის დიზაინის სამყაროში, არის რამდენიმე საბავშვო წიგნის ავტორი, გამაჯანსაღებელი ცენტრის დამფუძნებელი და რეჟისორი. ასევე განთქმულია საქველმოქმედო საქმიანობით. მსოფლიოში გაყიდულია მადონას 300 მილიონზე მეტი ალბომი. იგი გინესის მსოფლიო რეკორდების მიერ აღიარებულია, როგორც ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი შემსრულებელი ქალი. RIAA-ში მადონა იკავებს მეორე ადგილს ყველაზე სერტიფიცირებულ ქალ შემსრულებლებს შორის, 64,5 მილიონი გაყიდული დისკით. ჟურნალ Billboard-ის თანახმად მადონა პოპულარული ასეული სინგლების ჩარტში ყველაზე წარმატებული სოლო შემსრულებელია. საერთო ჯამში კი The Beatles-ის შემდეგ რიგით მეორე გახლავთ. მადონა აგრეთვე რეკორდსმენია ყველაზე შემოსავლიანი სოლო ტურნეების მხრივ 1990 წლიდან გაყიდული ბილეთებიდან შემოსულმა თანხამ 1,31 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ის EVH-1-ის 100 უდიდესი შემსრულებელი ქალების სიის სათავეშია. Rolling Stone-მა კი მომღერალი ყველა დროის 100 უდიდესი შემსრულებლის და სიმღერების 100 უდიდესი ავტორის სიაში დაასახელა. სამედიცინო გამოცდილებამ სუყე ბარიერების გადალახვა ჩვეული და სხვებისთვის სამაგალითო, რაც მთავარია, ბევრი კრეატიული მიმართულება და წინ გადადგმული ნაბიჯები პროფესიულ გზაზე. მადონა ჭეიშვილი ჯანდაცვის მენეჯერი, შპს ლილოს სამედიცინო ცენტრის დირექტორი ნარატივით უღრმესი მადლობა. გალტონო მადონა მობრძანებისთვის, სუყე გამოცდილებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის თქვენს ძალიან პოზიტიურ გადაცემაში. უღრმესი მადლობა. სწორედ ასეთი პოზიტიური განწყობით მობრძანდით თქვენ ნამდვილად ეს აისახება დღევანდელ ჩვენს დიალოგზე და ჩვენი მაყურებლის განწყობაზეც მიუხედავად იმისა, რომ ურშაბათი ძიმე სამუშაო დღეაო, ნათქვამია. დავიწყოთ ლილოს დასახლებაში აღებული შენობით, რომელიც 10 წლის წინ აიღეთ იჯარით მერიისგან, მრავალპროფილური კლინიკის ჩამოყალიბებას გეგმავთ. ეს არის მნიშვნელოვანი. რა ეტაპზე ხართ ახლა? ლილოს სამედიცინო ცენტრი ეს არის ამბულატორიული ტიპის, ანუ პირველადი ჯანდაცვის ობიექტი, ყოფილი პოლიკლინიკა. 10 წლიანი იჯარით ავიღეთ მე და ჩემმა კოლეგამ აუქციონის წესით ქალაქ თბილისის მერიიდან. უკვე გავიდა 4 წელიწადი და როცა მივედით იქ არ არსებობდა არანაირი ინფრასტრუქტურა, საკანალიზაციო მილებით დაწყებული სამედიცინო ტექნიკით დამთავრებული. რამაც სამუშაო პროცესი კიდევ უფრო საინტერესო გახადა. საინტერესო გახადა და თქვენ თუ შევხვალთ ან თუ ჩვენი მაყურებლები ნახავენ ჩვენ Facebook გვერდს, იქ ნახავენ როგორ ვეზიდებით ქალიან კაციანად აგურებს მესამე სართულიდან და ესე ვაშენეთ, მოვიტანეთ აქამდე. უკვე ეს არის ძალიან ძლავრი პირველადი ჯანდაცვის ობიექტი და განსაზღვრული გვაქვს სერიოზული პოლიპროფილური კლინიკის გაკეთება, რადგან დასახლება არის ასე ვთქვათ აღმოსავლეთის კარიბჭე, საქართველოსთან, კახეთიდან მომავალ გზაზე და ამიტომ სტრატეგიულად
შეიძლება ძალიან ძლავრი ობიექტი ჩამოყალიბდეს, ამიტომ კაფეოდ მაქვს წარმოდგენილი რა შეიძლება იყოს და რა გაკეთდეს. აქვე წარმოვიდგინოთ მაშინ რა შეიძლება გაკეთდეს, რა იქნება მთავარი მიზანი და რა შესთავაზებს პაციენტებს, იმიტომ რომ კიდევ ერთი ძლიერი მხარე მინდა აღნიშნო, რომ გაჭირვებულების დახმარება იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. აუცილებლად მით უმეტეს ვინც იცნობს ამ რაიონს, ლილოს დასახლება ორხევის მიმდებარე სოფელი, რომელიც 6 სოფელი შემოდის ამ დასახლებასთან, ეს არის სოციალურად საშუალო და დაბალი ფენის მოსახლეობა. ამიტომ ყოველდღიურად ვაწყდები აუარება ადამიანს, რომელსაც არ აქვს შესაძლებლობა ის რაც საყოველთაო ჯანდაცვის პროექტით ფინანსდება, ეს რა თქმა უნდა მათთვის უფასოა, მაგრამ სხვა სერვისები, რომელიც დღეს უნდა იყოს მათთვის ხელმისაწვდომი, მათ ამის საშუალება არ აქვს. რა სახის სოციალურ პროექტებს გეკმავთ? სოციალურ პროექტებს სხვადასხვა სახის, დაწყებული რეაბილიტაციის პროექტებით, ინვალიდ და უნარშეზღუდულ ბავშვთა და მოზრდილთა ასაკის. ამიტომ მრავალი ინოვაციურიც იქნება, მაგრამ ძირითადი ჩვენი პოლიპროფილური კლინიკა იქნება მოსახლეობის საშუალო და დაბალ ფენაზე ორიენტირებული ელიტარულობის ელემენტებით. რა მნიშვნელოვანი და საინტერესო მიმართულებები და ელემენტები იქნება სწორედ მრავალპროფილურ კლინიკაში, რომელიც კლინიკაში ჩვენ აუცილებლად ვფიქრობთ, გარდა იმ ტრადიციული, ვთქვათ, ემერჯენსის, რეანიმაციის, ქირურგიული პროფილი, ტოქსიკოლოგია, იმიტომ რომ ეს ძალიან მოთხოვნადი იქნება იმ უბანში და ზოგადად რეგიონში. გარდა ამისა, ვფიქრობთ რეაბილიტაციის მიმართულებით განვითარებას, რადგან საქართველოში დღეს ეს ძალიან მოთხოვნადი სერვისია და სწორედ ამ მიმართულებით განვითარებაში მე ვხედავ ძალიან დიდ მხარდაჭერას ზუსტად იმ ინვალიდების და უნარშეზღუდულების, რომელზეც მოტივაცია დიდი გაქვთ, კი ბატონო. თქვენი სამუშაო გამოცდილებიდან გამომდინარე, თამამად შემიძლია გკითხოთ ბატონო მადონა, რომელი სამედიცინო მიმართულებებია დღეს ძლიერი საქართველოში და რომელ სჭირდება მეტი ყურადღება თქვენი გადმოსახედიდან? იცით რა, სერვისები, სამედიცინო სერვისებზე თუ ვისაუბრებთ, ბოლო წლები და სადღაც ეს ბოლო უკვე 12-15 წელია, რაც სხვა შორის განკერძოვდა ჯანდაცვა და სხვებისთვის ეს მიუღებელი იყო, მაგრამ მე აბსოლუტურად ვემხრობი ამას და ფინანსდება სახელმწიფო პროექტებით გარკვეული, მაგალითად კარდიოქირურგია, იგივე ენდოსკოპიური ქირურგია, იგივე ვთქვათ რეანიმაცია, ბავშვთა დახმარების სერვისები ვითარდება, მაგრამ ისევ ვიმეორებ, რეაბილიტაცია ეს არის ის სფერო, რომელიც არის მოთხოვნადი ჩემი აზრით და რომელსაც ძალიან ჭირდება განვითარება ჯერ კიდევ. და თქვენს კლინიკაში სწორედ ამ მიმართულებას დაეთმობა დიდი ყურადღება, ასეთი არაჩვეულებრივი გუნდით, როდესაც ექიმები ასეთი პოზიტიურები ხვდებიან და არაჩვეულებრივი განწყობით და მზრუნველები, შემდეგ უკვე გამოჯამრთელებაც ძალიან მარტივია, ეს ვიცით, ეს აქსიომაა, რომელიც ფორმულის სახით გვაქვს ყველას ჩადებული. და ფორმულა კიდევ ჩემთვის როგორც ჯანდაცვის მენეჯერისთვის მთელი ამ წლების მანძილზე ფორმულა არის ის, რომ უპირველესი უნდა იყოს პაციენტის კმაყოფილება. ეს უნდა იყოს პირველი, რომელზეც უნდა იზრუნოს კლინიკის მენეჯერმა და სადაც ყოფილვარ ეს ჩემი ლილო არის უკვე მე-6 პროექტი და ვფიქრობ, რომ ესეც წარმატებული იქნება თუ თავის გებათ არ ჩამithვლით და გასბრძანებს. სწორედ იმისთვისაც, რომ თქვენი ღირებულებები სამაგალითო იყოს ჩვენი მაყურებლისთვის. გარდა ამისა, ჩემი მიზანი არის გავაკეთო ისეთი გუნდი, სადაც პაციენტზე ორიენტირებული სამედიცინო და არასამედიცინო პერსონალი იქნება ძალიან კმაყოფილი. ანუ ექიმს, ექთანს, სანიტარს მათ უნდა უხაროდეთ სამსახურში მისვლა და ეს არ უნდა იყოს მათთვის მხოლოდ ხელფასი. და ეს არის უკვე შედეგიანი მუშაობა და წარმატების საწინდარი. 12 წელი საჯარო სამსახურში მუშაობის გამოცდილებაც მე გავიხსენო. ჯანდაცვის სამინისტრო ეს იყო ლიცენზირება, სერტიფიცირება ექიმთა, რეგულირება, სამედიცინო სტანდარტები, ნორმირება, ჰიგიენა, აი თითქმის ნახევარი სამინისტრო იყო და როდესაც პირველად მივედი სამინისტროში, არ დაგიმალავთ და არ ვიცოდი, როცა შემომიტანეს ფოსტა, რეზოლუცია როგორ უნდა დამედო. და ამოჩვდი ძალიან ესეთ, მაგრამ ნუ შევძელი ეს და ჩემთვის ის 12 წელიწადი იყო ძალიან დიდი სიამოვნება და ვინც ამბობს, რომ საჯარო სამსახური არ არის, ვთქვათ, და იქ არ შეიძლება ნახო შენთვის სასიამოვნო მომენტები, ეს არის ტყუილი. იმიტომ რომ ყველა შედეგი, რომელიც მიგვიღია იმ წლებში, ეს იყო წარმატებული.
თვითონ მუშაობდით კანონებზე, კანონ პროექტებზე. თქვენთვის განსაკუთრებით ნაყოფიერი მიმართულება რა იყო, როცა ჯანდაცვის სამინისტროს ეს იყო რეგულირების სფეროები, ეს იყო სამედიცინო საქმიანობის ლიცენზირება და ექიმთა სერტიფიცირება. პირველად ჩვენ დავიწყეთ საქართველოში, ეს იყო ძალიან დიდი გუნდი და ისევ გავიხსენებ, აი საგამოცდოც კი არ ვიცოდით როგორი უნდა ყოფილიყო, ესეც ჩვენი ინოვაცია იყო. ამიტომ ძალიან დიდი შედეგები იყო იმ წლებში და მინდა გითხრათ, რომ დღესაც ჯანდაცვის კანონმდებლობის გარკვეული ნაწილი მუშაობს იმ დროს შექმნილი კანონებითა და კანონქვემდებარე აქტებით. ეს საამაყო და ეს ხმამაღლა სათქმელი წინადადებებია, რომელიც ნარატივში ფიქსირდება. ნამდვილად ასე, ამას ვერ უარყოფენ, მით უმეტეს ჯანდაცვის სფერო და თბილისი და საქართველოს ზოგადად არ არის ძალიან დიდი, ყველა ერთმანეთს ვიცნობთ, ამიტომ ტყუილის თქმის საშუალება მე არ მქნდება. დასამბობ, ნარატივში არასდროს ფიქსირდება ტყუილი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი мотиваცია კიდევ უამრავი ამ პროფესიის მიმართულების მცოდნე ადამიანებისთვის და დამწყებებისთვის ასევე. კრეატივი და მუდმივი სწრაფა ინოვაციისკენ სწორედ ეს მინდოდა მეთქვა და აღმენიშნა სასწრაფო დახმარებაში მუშაობის წლებშიც მინდა გავიხსენო კი თბილისის სასწრაფო სამედიცინო ცენტრის სამედიცინო დირექტორი იყავით მაშინ. მახსოვს განსაკუთრებული მიღწევები ამ პერიოდშიც. გაიხსენეთ თქვენი კრეატიული მიმართულებები სწორედ აი ამ სამუშაო ძალიან საინტერესო პერიოდი იყო, ეს იყო ის პერიოდი, როდესაც მე ჯანდაცვის სამინისტროდან გადავედი, ესე ვთქვათ, ქსელში, ანუ 0-13 და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ურთულესი მექანიზმი მენეჯერის და სამედიცინო დირექტორის და მენეჯმენტის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბრიგადა სამედიცინო ექიმი მძღოლი ექთანი, ნუ ჩვენ ექთნების უკვე შემდეგ შემოვიტანეთ უმცროსი ექიმის ინსტიტუტი და ეს იყო ჩემ დროს, ჩემი სამედიცინო დირექტორობის დროს. გარდა ამისა, აი ეს ეხლა რასაც სასწრაფოს გამოძახების დროს აი ეს ყვითელი ფურცლები, რომელიც ერთი რჩება პაციენტთან, პაციენტის სამედიცინო რუკა. ეს არის პირადად ჩემი, იმიტომ რომ მაშინ ხშირად მიხდებოდა ესტონეთში და პრიბალტიკის ქვეყნებში მოგზაურობა და რამდენიმე ქვეყნის მოდელი შევაჯერე და ესე შევქმნით ესა. გახსოვთ ალბათ აი ეს ყუთებით ექიმები და დეფიბრილატორებით, როცა პირველად გამოჩნდა თბილისში ესა, ეს იყო ის წლები. ჩავატარეთ გამოცდები ექიმებისთვის და ქუჩიდან მოვიყვანეთ ექიმები, იმიტომ რომ სასწრაფო მანამდე არ იყო პრესტიჟული ძალიან სასწრაფოს ექიმის არც საქმიანობა, არც ხელფასი და სწორედ იმ გუნდის დამსახურება, რა თქმა უნდა, ჩემთან ერთად იყო ის, რომ სამეტაპიანი ურთულესი გამოცდა, ეს იყო ძალიან რთული და რაღაც ძალიან ბევრი ადამიანი მაშინ გავანაწყენე, გავაბრაზე, მოვიმდურე, ასე ვთქვათ, მაგრამ ვიყავი შეუვალი და არ არსებობდა ზარი ჩემთვის. ამაზე ყოველსაც არ მათქმევინებენ, მაგრამ ძალიან ხმამაღლა ვამბობ, რომ ეს იყო რენესანსი სასწრაფოს პერიოდში, ამას დაემთხვა სასწრაფოს 100 წლის იუბილე, სადაც არქივიდან ამოვიღე ეს მასალები, როგორ შეიქმნა, როგორ დადიოდნენ ეტლით, როგორ იყო და ასე შემდეგ და რუსთაველის თეატრში ჩავატარეთ ძალიან დიდი ღონისძიება სასწრაფოს 100 წლის იუბილე, სადაც მღეროდნენ, ცეკვავდნენ. რომელიც ყოველთვის დასამახსოვრებელი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ არც ერთი მსახიობი არ მოგვიწევია, თვითონ იყვნენ, ჩემს კაბინეტში იყო ფანდურები, სალამურები, ასე შემდეგ და ეს საღამო მიმყავდა მე. რას ბრძანებთ? კიდევ ახალი პროფესიული მიმართულება შეგითავსებიათ. 8 თვე ღამე ვიმეორებდი ტექსტს, იმიტომ რომ რაღაც არ შემშლოდა, მაგრამ ესე იგი მე თამამად შემიძლია შემდეგი გადაცემაში მონაწილეობის დროს გავცვალოთ როლები და კითხვებზე პასუხ არაჩვეულებრივად ფუფუნებაში ვიგრძნობ თავს, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული. როგორია თქვენი სამომავლო გეგმები? საინტერესოა ასეთ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, როგორ ახერხებთ ჯანსაღი ცხოვრების წესს, რომელიც თქვენს ვიზუალზე აისახება, ეს თამამად შეიძლება ითქვას და სამომავლო გეგმების ორგანიზებასაც. ნუ ჯანსაღ ცხოვრების წესს რაც შეეხება, რაღაცა ბოლო 3 წელიწადი ისე სათანადოდ ვერ ადრე ახერხებდი კუსტბაზეც, ცურვაც, ყველაფერი, მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ ისევ შევიდე ამ ფორმაში, მაგრამ რაც უფრო დატვირთული ხარ, რაც უფრო დაგეგმილია შენი დღის რეჟიმი, მით უფრო ახერხებ საკუთარ თავზე ზრუნვასაც, ისე რომ საიდუმლო არის ისევ და ისევ შრომაში და იმ მიზნის მიღწევაში, რომელიც გაქვს დასახული, იმიტომ რომ თუ ადამიანს არ აქვს მიზანი და ძალიან კაფიოდ არ ვხედავ მე პირადად იმ შედეგს, ანამდეც უნდა მივიდე, აი მაშინ ვარ ძალიან მოშვებული, არაფერი არ მაინტერესებს, არაფერი არ მინდა. რაღაცას როცა ვიწყებ, აი ვცოცხლდები და კარიერების გადალახვა არის თქვენთვის ერთ-ერთი мотиваტორი. ბარიერების გადალახვა არის და მთელი ცხოვრება ცნობილი ვიყავი ამ ბარიერების გადალახვით, რადგან ამ წარმატებული პროექტების შემდეგ რამდენიმე
წელი იყო უმუშევრობა, იყო სახლში ყოფნა, იმიტომ რომ იყო რაღაც წინააღმდეგობები, როდესაც ვიღაცისთვის მიუღებელი ხარ. ამიტომ მე როცა ვთვლი რომ მე ვაკეთებ საქმეს, ვაკეთებ მართალ საქმეს, მით უმეტეს შედეგი მიღწეული მაქვს, იცით, არ მჩვევია მივიხედო უკან და ვიწუწუნო. ვაიმე, ახლა ეს უკვირთ ხოლმე ჩემს მეგობრებს და მეუბნებიან, შენ როგორ სასწრაფოზე ახლა სასწრაფო აყვავდა, აღორძინდა, კიდევ რამდენიმე კლინიკა აყვავდა, და აღორძინდა. კიდევ უამრავი ბევრი სამომავლო გეგმა გვაქვს. დიდი მადლობა, უამრავი და მაქვს ბევრი. ძალიან ბევრი გეგმა. აი ამ გეგმებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ გადაცემებში. მე იმედს დავიტოვებ, რომ ხშირად იქნებით ჩვენი სტუმარი, რაც შეეხება ლილოს სამედიცინო ცენტრს, რომელშიც სული და გული გაქვთ ჩაქსოვილი, მე ამას აბსოლუტურად ნათლად ვხედავ და ჩვენი მაყურებლის დარწმუნებული ვარ ის მიზნები, რომელიც დაისახეთ, განხორციელდება უახლოს მომავალში. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო დიალოგისთვის. მადონა ჭეიშვილი, ჯანდაცვის მენეჯერი, ლილოს სამედიცინო ცენტრის დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. კიდევ ერთ ნიშ ბრენდზე გავამახვილოთ ახლა ყურადღება ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია და არომატიკას ექსპერტ კონსულტანტი ლუკა ბიჭიკაშვილი. არომატიკას არომატული სივრციდან გვესალმებიან და გავიგოთ რომელი პარფიუმი გახდება დღეს სიღრმისეული განხილვის საგანი. მარიამ, მოგესალმებით. განსაცდელ მშვიდობისა, როგორც აღნიშნა, კიდევ ერთ პარფიუმზე, ნიშ პარფიუმზე და არომატზე უნდა ვისაუბროთ დღეს, ამჯერად უკვე ფრანგულზე, ერთადერთი, რასაც შემიძლია მეგითხრათ ლუკას გარეშე და ეს არის ფრანგული ბრენდი, რომელიც მზადდება საფრანგეთში, უკვე ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს ევროპის მასშტაბით და მსოფლიოს მასშტაბით. ერთი თვია, რაც არომატიკას სივრცეს იკავებს და ბინა დაიდო ჩვენთანაც. ეს არის ცოტა მისტიური ნიშ პარფიუმი, რომელიც დაკავშირებულია ცოტა ჯადოქრობასთან. დანარჩენ დეტალზე უკვე ლუკა ბიჭიკაშვილთან, არომატიკას ექსპერტ კონსულტანტთან გადავინაცვლებ. ლუკა, უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ, რატომ არის ასეთი ჯადოსნური და განსხვავებული ეს ბრენდი? დაგეთანხმები, მარიამ, ეს არის ნამდვილად ჯადოსნური ბრენდი და თვითონ ბრენდიც გვეუბნება, რომ ეს არის ესე დაკავშირებული ძველ სპირიტუალურ რიტუალებთან, დაკავშირებით როგორც იყენებდნენ პარფიუმს, რადგან მის შემქმნელს უნდა გადმოეცა მთლიანად ის მაგია, რაც უკავშირდებოდა პარფიუმს. დავიწყებ იმით, რომ საკმაოდ საინტერესო ანოტაცია მომზადეთ თქვენთვის ამ ბრენდისაგან, რომ ის აერთიანებს კარგის და ცუდს, როგორც მაგიაში იყენებდნენ ძველად, შეიძლება გამოიყენო პარფიუმი როგორც მომწამვლელი, ან როგორც ანტიდოტი. ანუ გადასურნელი და სხვა დანიშნულებაც. კი, საკმაოდ მომაჯადოებელია და გვეუბნება ეს ბრენდი იმასაც, რომ იმდენად მუშაობს იმაზე, რომ ეს იყოს საკმაოდ საინტერესო და მართლაც მაგიური არომატები, რომ ეუბნება, რომ შეუძლიათ დატოვონ მისი სხეული და იმოგზაურონ ესე წარმოსახვით სამყაროში თავისი სულით და არომატებით და ეს სახელიც გვეუბნება ამასთან დაკავშირებით, რომ მას ქვია liquid imaginary. ჩვენ აი ფლაკონებიც გვეუბნება იმას, რომ როგორი ესეთი საინტერესო და მისტიური ფლაკონები აქვს. ჯადოსნური სურნელიც და კი, ჩვენ ნახეთ არომატები და შენ თვითონაც მიხვდები, რომ თითოეული არომატი გამოგზაურებს რაღაც შენს წარმოსახვით სამყაროში. საკმაოდ ძვირადღირებული ინგრედიენტები არის აქ გამოყენებული და ეს იმდენად მაღალი ხარისხით არის ალფაქტურად დამზადებული, რომ გვაძლევს სხვადასხვა ინგრედიენტების სინთეზით საკმაოდ განსხვავებულ არომატს. ანუ აქ არ არის ესე დამახასიათებელი, რომ მხოლოდ იყოს ვარდი გამოყენებული და იგრძნობოდეს მხოლოდ ვარდის კონცეფცია. ანუ ვარდთან ერთად იმდენად სხვა და სხვა ინგრედიენტები არის და საერთოდ შეიძლება ვთქვათ, რომ შეუთავსებელი ინგრედიენტებიც გვაძლევს ისეთ სინთეზს, რომ ბოლოს გაუცემელი ხდება უცნაური სურნელი დაკრავს. დიახ, და ესე გვაძლევს ეს ბრენდი თვითონ, რომ ვიმოგზავროთ სხვადასხვა არომატების ესეთ სამყაროში და წარმოვქნათ ჩვენი მაგიური სამყარო ამ არომატებით. მისტიური სურნელი, როგორც ვიცი, ჩაგეჭრებული უკან მამაკაცებისთვისაც არის და ქალებისთვის ანუ ეს ყველა არომატი არის დამზადებული unisex-ი კონცეფციით, ანუ როგორც ქალბატონს შეუძლია გამოიყენოს ისე მამაკაცს. გვაქვს ასევე როგორც აღნიშნა იმ მოტივით ყო რამდენიმე უდის არომატი, უდი ისეთი ინგრედიენტია. ახლა ცოტა უფრო გაშლად ვისაუბრებ ამ ინგრედიენტზე. ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ინგრედიენტია და მას აქვს უნარი გაჩერდეს კანზე ყველაზე დიდი ხნით, ანუ მას აქვს ყველაზე დიდი ხნით ასეთი სუნის გამტანობა, ესე რომ ვთქვათ, ძიმე არომატებია, ანუ ეს არის ერთადერთი
არებული ინგრედიენტები და ჩვენს მაყურებელს უფრო უკეთესად რომ გაუჩნდეს წარმოდგენა, ამას იყენებენ ხოლმე ესეთ სარიტუალო ინგრედიენტ, ან სარიტუალო არომატებსაც ეძახიან ამ უდის არომატებს და ნუ რა თქმა უნდა ეს ბრენდი ეს რიტუალებს და მაგიას და ფანტაზიას ეხება არ კარგავს თავის დამახასიათებელს და იყენებს ამ ინგრედიენტებს. ასევე გვაქვს გრილი არომატები, სხვადასხვა ხის დამახასიათებელი არომატები, როგორც ვახსენეთ, ასევე არის ვარდის ნოტები გამოყენებული, მაგრამ მე ვიტყვი მამაკაცებს, რომ ვარდის ხსენება არ შეაშინოთ მათ ვარდის ხსენებამ, რადგან ეს არომატები მათთვისაც არის განკუთვნილი, რადგან არის საკმაოდ დახვეწილი. ლუკა, შენ ფაქტობრივად კი შეისწავლე ჩემი გემოდება და მანდარინის სურნელით თუ არის? მანდარინის სურნელით აი ამ ორ არომატს გირჩევდი, რადგან აქ არის კონკრეტულად ციტრუსები გამოყენებული და მგონია რომ შენ მოგეწონებათ ეს არომატები, რადგან მე და შენ ყოველთვის ვარჩევთ ხოლმე შენს ფავორიტ არომატს ჩვენ ახალ ბრენდში. მადლობა ლუკა, ძალიან საინტერესო ექსკურსიისთვის ფრანგულ სურნელოვან სამყაროში. მე მაყურებელს შევახსენებ მაგიურ სამყაროში, რა თქმა უნდა. მაყურებელს შევახსენებ, რომ არომატიკას მაღაზიებში შეუძლიათ უკვე შეიძინონ ეს არომატი და ასევე მთელი სოფლიოს მასშტაბით იყიდება, ხო? ეს სურნელი, ეს არის ნიშ პარფიუმერია, რომელიც ძალიან ცოტა არის. ამიტომ იჩქარეთ, შეიძინეთ თუ კი მოგეწონებათ და ეს არის განკუთვნილი როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისათვის და დავამატებ იმასაც, რომ ერთ-ერთი საუკეთესო საჩუქარია მართლაც. დიდი მადლობა მარიამ, ეს ერთგვარი მინიშნება იყო ალბათ დაბადების დღის საჩუქრისთვის. დიდი მადლობა მარიამს და ლუკას, მისტიკაში ერთად ვიმოგზაურეთ ნამდვილად კარგად და ნაყოფიერად. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და BBC-ს ინფორმაციით ნაფიც მსაჯულთა გადაწყვეტილებით ჯონსონ & ჯონსონმა სასამართლო დავა წააგო იმ 22 ქალთან, რომლებმაც კომპანიას უჩივლეს. მათი განცხადებით კომპანიის პროდუქცია კიბოს განვითარებას უწყობს ხელს. კომპანია 22 ქალს და მათ ოჯახებს კომპენსაციის სახით 4.17 მილიარდ დოლარს გადაუხდის. ჯონსონ & ჯონსონის განაჩენით იმედგაცრუებულია, ვფიქრობ, შედეგი უსამართლოა, სასამართლო პროცესის დროს კი ბევრი შეცდომა დაფიქსირდა. ჩვენი პროდუქტი არ შეიცავს არანაირ კიბოს გამომწვევ ნივთიერებებს, აცხადებენ კომპანიაში. ქალებმა და მათ ოჯახებმა რამდენიმე წლის წინ განაცხადეს, რომ საბავშვო პუდრი და სხვა კოსმეტიკური საშუალებები კიბოს გამომწვევი იყო. მათი განცხადებით კომპანიები ინფორმირებულნი იყვნენ მათ პროდუქციაში საზიანო ნივთიერებების შემცველობის შესახებ, მაგრამ მომხმარებლებს რისკების შესახებ არ აფრთხილებდნენ. ამერიკის შეერთებული შტატების კვებისა და მედიკამენტების კონტროლის ადმინისტრაციამ შეისწავლა სხვადასხვა მსგავსი შემთხვევები 2009 და 2010 წლებში. განიხილა ჯონსონის საბავშვო პუდრის საზიანობის საკითხი, თუმცა მასში კიბოს გამომწვევი ნივთიერებების შემცველობა ვერ აღმოაჩინეს. როგორ განვითარდება შემდგ ომში მოვლენები ჩვენ ცხადია ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში და სააგენტო ჯეი უოლტერ თომპსონის ლონდონის ოფისმა ამასობაში და ოჯახური ძალადობის ეროვნულმა ცენტრმა მასშტაბური კამპანია წამოიწყეს. შექმნეს სპეციალური პოსტერები, რომელსაც საფუძვლად რეალური სტატისტიკა უდევს. ოფიციალური მონაცემებით, როდესაც ინგლისის საფეხბურთო ნაკრები თამაშობს, ქვეყანაში ოჯახური ძალადობა 26%-ით იზრდება, თუ გუნდი აგებს 38%-ით. ამ რეალობის გასაპროტესტებლად შექმნილ პოსტერებზე სისხლიანი დალურჯებული ადამიანების სახე და სხეულია გამოსახული, იარები კი სხვადასხვა ქვეყნის დროშებითაა ასევე გამოსახული. კამპანიის შემქმნელებს სურდათ ეჩვენებინათ ფეხბურთის ყურებისა და ხომაგობის ერთი შეხედვით უცნობი მხარე. პროექტის სახელწოდებით არც ისე ლამაზი თამაში მიზნად ისახავს მიმდინარე ჩემპიონატის დროს დაზარალებულებს, ოჯახური ძალადობის მსხვერპლ ადამიანებს დაეხმაროს. იდეის ავტორებმა პრინტები სხვადასხვა ნაკრების თამაშის დროს დიდ ეკრანზეც აჩვენეს, ზუსტად იმავეს განიცდის ოჯახური ძალადობის მსხვერპლი, რა მღელვარებასაც ფეხბურთის გულშემატკივარი გრძნობს, როცა მისი ფავორიტი თამაშობს და მით უმეტეს აგებს, ამბობს JWT-ს კრეატიული დირექტორი ჯო უოლასი. ნამდვილად საინტერესო კამპანიაა, მე ვფიქრობ და გავრცელდა ჩემ სტუდიაში თანამშრომლებზე დარწმუნებული ვარ, რეაგირება იყო მკვეთრი. სტატისტიკურად პერუში 1.5 მილიონზე მეტ ბავშვს საკმაოდ რთულ კლიმატურ პირობებში უწევთ ცხოვრება. ამ
მდგომარეობაში განსაკუთრებით საგანგაშო ის არის, რომ ამ ბავშვებს დაბალი სოციალური დონიდან გამომდინარე თბილი ტანსაცმელიც კი არ აქვს. სწორედ ამიტომ კომპანია ჰიუზეგმა მათ დასახმარებლად სოციალური კამპანია წამოიწყო და რაც მთავარია, მასში საზოგადოებაც აქტიურად ჩართო. თავის მაღაზიებში მისული მომხმარებლისგან, რომელიც ნებისმიერ ერთ ტანსაცმელს შეიძენდა, პერუში მცხოვრებ ბავშვებს კომპანია საჩუქრად თითო თბილ ქურთუქს უგზავნიდა. იქიდან გამომდინარე, რომ ტანსაცმლის მწარმოებელი ეს კომპანია ბაზარზე ახალი გამოჩენილია და მას ჯერ საზოგადოება კარგად არ იცნობს, ბრენდმა კიდევ ერთი საინტერესო აქტივობა განახორციელა. მომხმარებელს შეტყობინებები გაეგზავნა, რომელიც სოციალური კამპანიის შესახებ დეტალურ ინფორმაციას იძლეოდა და მოხარული ბავშვები და ადამიანები ცხადია, სრულად საზოგადოება იყო ძალიან კმაყოფილი ამ კამპანიით. ამასობაში Facebook-მა კომპანიაში კადრების დასაქმების მრავალფეროვნების შესახებ ანგარიში წარადგინა. ანგარიში ჩანს, რომ ვითარება ნელი ტემპით იცვლება, თუმცა სოჭ-ქსელი ქალებისა და უმცირესობების დასაქმების კუთხით გარკვეული ნაბიჯებიც იდგმება. ანგარიში ვკითხულობთ, რომ ზედარგოლში ქალების დასაქმების წილი გასული წლის განმავლობაში 2%-ით 30%-მდე გაიზარდა, რა დროსაც მსოფლიო მასშტაბით კომპანიაში ამ მხრივ 1,3%-იანი ზრდა დაფიქსირდა და მაჩვენებელმა 36.3%-ს მიაღწია. რაც შეეხება კომპანიაში ფერადკანიანთა დასაქმების წილს, ბოლო 5 წლის განმავლობაში მაჩვენებელი 2-დან 4%-მდე გაიზარდა, მიუხედავად გარკვეული ცვლილებებისა, Facebook-ი მაინც რჩება კომპანიად, რომელშიც დასაქმებულების დიდი ნაწილი მაინც მამრობითი სქესია, ძირითადად თეთრკანიანები არიან. ამიერიდან YouTube-ი ზოგ მომხმარებელს შეატყობინებს თუ მათ ვიდეო სხვა მოიპარავს, ნებისმიერი ვიდეო, რომელიც YouTube-ზე განმეორებით აიტვირთება, ვებგვერდის ადმინისტრაცია მსგავსი მასალის არსებობას გადაამოწმებს და პირველ წყაროს შეატყობინებს. ამით YouTube-მა საავტორო უფლებების დაცვის ეს მექანიზმი მომხმარებლებისთვის აამოქმედა, რომელთაც 100,000-ზე მეტი გამომწერი ყავს. სიახლე ამ კვირიდან ამოქმედება და მას მომხმარებლები ეტაპობრივად მიიღებენ და ჩვენც ცხადია ვართ მოვლენების ეპიცენტრში. არ გამოგრჩება არც ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ანჟელიკ კერბერმა უიმბლდონის ფინალში ლეგენდარული სერენა უილიამსი დაამარცხა. სერენა უილიამსისთვის ეს მეოთხე ტურნირი იყო შვილის გაჩენის შემდეგ. გერმანელი ანჟელიკ კერბერი უიმბლდონზე მე-11 ნომრად იყო განთავსებული. ეს მისთვის უიმბლდონის პირველი თასია. კერბერმა 2016 წელს მოიგო ავსტრალიის და ამერიკის ღია პირველობები, ესეც უნდა აღინიშნოს. სერენა უილიამსი კი მთლიანობაში დიდი სლემის 23 ტურნირის გამარჯვებულია, ვიცით. ოცნება ამიხდა, თქვა კერბერმა, რომელიც პირველი გერმანელი ქალია, ვინც ბოლო 22 წლის განმავლობაში უიმბლდონზე გაიმარჯვა. 1996 წელს უიმბლდონის ჩემპიონი შტეფი გრაფი გახდა. თავად სერენას თქმით კი ის ბედნიერია, რომ მარტივად მივიდა ფინალამდე, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ამერიკელი დამარცხდა. ტენისის გულშემატკივრების ყურადღების ცენტრში სწორედ ის არის. Twitteris მომხმარებლები წერენ, რომ სერენა უილიამსი არა მხოლოდ კარგი სპორტსმენია, ან ერთ-ერთი საუკეთესო ან საუკეთესო ქალი სპორტსმენი, არამედ ყველა დროის საუკეთესო ათლეტია. და ჩვენც ვეთანხმებით ამ მოცემულობას. ცხადია, სათავგადასავლო ტურიზმი და სასარგებლო გამბედაობა გოგოსთან, რომელიც კულისებში ემზადება ჩვენთან შესახვედრად, რამდენიმე წამში მურიკი სამაგალითო საქმიანობა დაგველოდით. ადა ლავლეისი მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას, ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნა სთხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ.
ლაშქრობაზე შეყვარებული ეკონომისტი და თავგადასავლების კასკადი ნარატივით. სამაგალითო ბიზნეს მიმართულება და სასარგებლო საქმე პანკისში, პანკისი კემპინგის თანადამფუძნებელი მანო ქავთარაძე საინტერესო ამბის თხრობით სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მანო მობრძანებისთვის. ნამდვილად სამაგალითო ამბავი გაქვს მოსაყოლი, თუმცა მანამდე სანამ კემპინგზე გადავიდოდეთ, მაინტერესებს პირველადი პროფესიული არჩევანი. სანამ მიხვიდოდი პანკისამდე. გავიგეთ რომ ეკონომისტი ხარ და ისიც ვიცი რომ საკმაოდ მსუყე გამოცდილება გაქვს სამუშაო ამ მიმართულებით. დიახ. პროფესიით ვარ ეკონომისტი. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მუშაობა დავიწყე ერთ-ერთ წამყვან ბანკში, თბილისის ფილიალში მუშაობდი სათავო ოფისში. მთელი ჩემი პროფესიული გამოცდილება უკავშირდება საბანკო სექტორს. სამსახურის პარალელურად მუდმივად დავდიოდი ლაშქრობაში, შაბათ-კვირას ყოველთვის გავდიოდი მთაში, როდესაც კარგი ამინდი იყო და შვებულებას რა თქმა უნდა ყოველთვის ვატარებდი მთაში. მოგზაურობა და ლაშქრობა იყო ჩემი ჰობი, რომელიც უკვე ვაქციეთ ჩემს პროფესიადაც. მეგობრებთან ერთად დადიოდით? მეგობრებთან ერთადაც დავდიოდი, დამოუკიდებლადაც ყოფილვარ წასული. თუმცა სხვას არ გაუჩნდა ასეთი თამამი იდეა და მიზანი, როგორიც შენ მან. კი, გეტყვით რატომ? პანკისში საკმაოდ ნაკლებად ჩადიან ქართველი მოლაშქრეები. ძირითადად ტურისტების პანკისის ხეობაში არიან უცხოელები. ქართველებში რატომღაც არ არის პოპულარული, რადგან გვაქვს სტერეოტიპი, რომ პანკისი არის საშიში. თუმცა ისე მოხდა, რომ შარშან დაიგეგმა ლაშქრობა. ჩავედი 10 დღის მქონდა ეს ლაშქრობა, პანკისიდან გადავედი თუშეთში. ლაშქრობაში მონაწილეობას იღებდნენ ადგილობრივი პანკისელი ბიჭებიც. პირველი იყო ჩემი ურთიერთობა მათთან, გავიცანი, ვნახე პანკისის მთები და რომ ჩამოვედი, გადავწყვეტა, რომ აქ რაიმე ახალი უნდა გაკეთებულიყო. რაიმე ისეთი, რაც დააინტერესებს ქართულ ახალგაზრდებს, რომ ჩავიდნენ, ნახონ პანკისიც, გაიცნო ადგილობრივები, მოხდეს ამეგობრება ტურისტებს, ხო, ტურისტული პოტენციალის გაზრდისთვისაც. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები, ბევრი მეგობარიც გაიჩინე პანკისში. რა თქმა უნდა, კი, ბევრი მეგობარიც გავიჩინე, არა მხოლოდ ჩემი ასაკისები, არამედ უფროსი თაობა, ძალიან მეგობრული ხალხია და ძალიან სტუმართ მოყარე. თავს ისევ გრძნობ პანკისში, როგორც საკუთარ ოჯახში, სრულად უცხო ადამიანებმა ისე მიმიღეს, საკუთარ შვილს მეძახიან, უკვე ისევ არ იქ. ისთვისაც მადლობა მათ, ასეთი სითბოსთვის, მხარდაჭერისთვის. და რაც მთავარია, მანო, მე ვიცი რომ ახლა დამოკიდებულება იყო საზოგადოებაში არა ერთგვაროვანი, მათ შორის ძალიან ხშირად გისვამენ კითხვას, არ გეშინია. კითხვა, რომელსაც სულ გისვამენ, თუმცა ოჯახის წევრებიდან მოდის ეს კითხვა თუ მეგობრებისგან თუ რომელი საზოგადოება უფრთხის სწორედ შენს პანკისში გამგზავრებას, რომელიც უკვე 2 კვირაა საქმედ იქცა, სულ რაღაც 2 კვირაა და უკვე ასეთი პოპულარული საქმიანობაა საქართველოში. შენი სახელი და გვარით. აბსოლუტურად ყველა დაწყებული ჩემი ოჯახიდან, მამა ჩემს დღემდე ეშინია, რატომღაც მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ვესაუბრები, რომ არ არის საშიში ნამდვილად არაფერი. მე შეძლიერი ვარო, პასუხობ. დიახ, რა თქმა უნდა, საშიშიც არ არის იქ არაფერი. თუმცა ჩემს მეგობრებშიც იგივე დამოკიდებულება იყო ნებისმიერ ნაცნობშიც, ახლა Facebook-ზე როდესაც ვწერთ პოსტებს, ჩამოდი პანკისში, გაიცანი პანკისი. ყველას აქვს პირველი შეკითხვა, არ გეშინია, რომ ჩამოვიდი არ არის საშიში, რა მოხდება და ასე შემდეგ. მინდა რომ სწორედ ეს სტერეოტიპი დავანგრიო, ჩემი და ჩემი მეგობარი ბეგის мотиваცია ეს იყო და ჩვენი მესიჯი მთავარი ეს არის, რომ პანკისი არ არის საშიში. ჩამოდით და გაიცანით პანკისი. ეს გვინდა, ეს ხმა გვინდა რომ მივაწვინოთ ყველას. ერთგვარ ლოზუნგად გვინდა რომ აქციოთ. კი, ერთგვარ ლოზუნგად გვინდა რომ აქციოთ. ამ 2 კვირის განმავლობაში როგორია დაინტერესება სწორედ კემპინგის მიმართ? ძალიან მეგობრებში თუნდაც. კი, ძალიან მაგალითად მეგობრები უკვე ბევრი მყავდა ჩაყვანილი, არ ელოდნენ ისეთი კმაყოფილები ჩამოვიდნენ, რომ ასეთი მშვიდი და ასეთი კეთილი ხალხი ძალიან იშვიათად რომ შეგხვდეს სხვაგან. ეხლა ისინი უნდა გააქტიურდნენ უკვე სოციალურ ქსელში და სოციალურ გუშინ უკვე ზუსტად მაგაზამ წერდა რომ აბსოლუტურად ყველას მივაწვდენთ ხმას რომ პანკისში საშიში არაფერია, პირიქით ძალიან კარგია, ძალიან ლამაზია, ხალხიც არაჩვეულებრივია და მაქსიმალურად შევეცდებით რომ ბევრი დავაინტერესოთ რომ ჩამოვიდეს. კარგი, რა ხდება პანკისი კემპინგში მაშინ? რა არის განსაკუთრებული? ბუნება ცხადია თავისთავად, ხალხი როგორც უკვე აღნიშნე, ასევე თავისთავად არაჩვეულებრივი. რა მიმართულება ხდება ტურისტების მისაზიდად? პანკისი კემპინგი, ჩვენი სერვისები მოკლედ ასეთია. ჩამოსულ მომხმარებელს თავაზობთ. პირველ რიგში ტურებს. პანკისის მთებში, არა მარტო პანკისში შეგვიძლია ტურები მოვაწყოთ, როგორც სამთო-საფეხმავლო, ასევე საცხენოსნო ტურები გადავიყვანოთ თუშეთში, გადავიყვანოთ ხევსურეთში, უკანაფშავში. ძალიან მრავალფეროვანი ტურების გაკეთება შეგვიძლია. გარდა ამისა, შეგვიძლია მოვაწყოთ კულინარიული ტურებიც. მომხმარებლებს
ძალიან დააინტერესა ქისტურმა სამზარეულომ და წერენ ამის შესახებაც, რომ ჩამოვიდეთ, თუ გვექნება საშუალება, რომ გავსინჯოთ ადგილობრივი ტრადიციული კერძები. და რა არის ქისტური ადგილობრივი ტრადიციული კერძები? რაც გამოვარჩევთ მაინც. ხინკალს აკეთებენ ცხრის ხინკალს, ძალიან გემრიელს, ასევე ხაჭაპური ჯაბალ ქვია, რომელიც არის ძალიან თხელი სიფრიფანა ხაჭაპური. ასევე არის ცნობილი ქისტური ხალვა, ძალიან გემრიელია, ესაც ამზადებენ და ქისტური უალკოჰოლო ლუდი. ეს ყველაფერი შეგვიძლია ჩვენ შევთავაზოთ მოხმარებლებს, მოვაწყოთ ასეთი კულინარიული ტური. ცხენებისთვის რომ გცალია ვიცი, სპორტული მიმართულებისთვისაც და რა თქმა უნდა კემპინგისთვის, რომელიც ისედაც ხობად ქონდა ქცეული არაჩვეულებრივ მანოს, თუმცა აი როგორ ახერხებ უკვე სამზარეულოს დაუფლებას, ესე ძალიან საინტერესოა. თავად თუ გიცდია იმ ხაჭაპურის გამოწყობა თუნდაც და იმ ხინკლების. მე წარმოშობით მთიული ვარ და ხინკლის გაკეთება კარგი ვიცი. ხინკლის გაკეთების გამოცდილება მქონდა, ხაჭაპურიც ვსადე, რა თქმა უნდა გავაკეთე და ვცდილობ რომ ყველაფერი რაც არის ადგილობრივი სამზარეულოც ავითვისო, ვისწავლო და შემდეგ უკვე არა მხოლოდ დაგემოვნებას ვთავაზობ ჩვენ მომხმარებელს, არამედ უშუალოდ პროცესში ჩავრთავთ. ღია სამზარეულო გვაქვს, სადაც მონაწილეობის მიღება შეუძლია თვითონ ტურისტს თქვა ხინკალი მოახვიოს, ხაჭაპურის გამოაცხოც და ამ ყველაფერში ჩართვა შეუძლია. ქართველების ინტერესი ამ ორი კვირის განმავლობაში გამოიკვეთა, თუმცა საინტერესოა ტურისტების ინტერესი თუ გამოიკვეთა, თუ მივაწვინეთ უკვე მათ ხმა. ტურისტებს ჯერჯერობით ისეთ დონეზე ვერ მივაწვინეთ ხმა, თუმცა ადგილზე ვინც ჩამოდის ხეობაში უკვე ჩამოსული ტურისტები, ისინი ისეთ ადგილას არის ჩვენი ბანაკი ხადორის ჩანჩქერისკენ მიმავალ გზაზე. შესაბამისად, როდესაც ტურისტები მიდიან ჩანჩქერისკენ, მათი დაინტერესებაა და შემოდიან ჩვენთან. შემოდიან, ეცნობიან, აინტერესებს რა გაიხსნა, რა კეთდება და ასე და როგორია სამმავლო გეგმები პანკისი კემპინგის? სამმავლო გეგმები ჩვენ გვინდა, რომ პანკისი კემპინგი გახდეს ისეთი სრულყოფილი კემპინგ ზონა, როგორც არის თქვათ საზღვარგარეთ, სადაც არის ყველაფერი ერთ სივრცეში, კაფეც, რესტორანის, გასართობი საშუალებები, სხვადასხვა ზიპლაინი გვინდა რომ გავაკეთოთ ასევე. და მრავალი სხვადასხვა ექსტრემალური გართობის საშუალებები. მე ვფიქრობ, მშობლების დამოკიდებულება ძალიან მალე შეიცვლება, არაჩვეულებრივი ძმა მოყვება, ახლა პანკისში ისიც განსაკუთრებული ემოციებით ჩამოვა, ალბათ დაბრუნდება და გაუზიარებს მის მეგობრებს და მეც დიდი სიამოვნებით გესტუმრებით. ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებთ. გამბედავი ნაბიჯის გადადგმა, ეს არის ერთ-ერთი სამაგალითო მიმართულება, რა თქმა უნდა, ჩვენი მაყურებლისთვის და არა მხოლოდ ძალიან ბევრი მეგობრისთვის და ბიზნესის და ეკონომიკისთვის ცხადია, ასევე ძალიან მომგებიანი თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ახალ შესაძლებლობებს ქმნის ნამდვილად. მანო ქავთარაძე პანკისი კემპინგის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასევე ეკონომისტი, რომელსაც ამ მიმართულებითაც აქტიური და მნიშვნელოვანი მსუყე გამოცდილება აქვს და არაერთხელ იქნება ცხადია ქალების ნარატივის სტუმარი სხვა გამბედავი და მნიშვნელოვანი ნაბიჯებით. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი მნიშვნელოვანი აქცენტებით და გველოდეთ.